Amavă tema ze, câteva politicuri șepa se bebiți, martol gunci, ați scade benom, că zera șulis tahli turske, mașimona ți le oba arucurt. Mati s-a opres opoziție, smirga câteva șepa se bebze, dat cu esrom opoziția ususuri de arăt anumim de rulia, am văzut roța, că zera șulis gamart leba da izgo. Arsebops, cartul politica și pinzuri puli, puli romelic, ișova concretul, ma adamian, ma cartul ceris, cartul pe uget de scazar, sui trasa cu rulia. Ახალი არ არის თემა ყოველთვის მუსირებდა იმაზე საუბარი რომ თითქოს და ეხლა BBC-ს მიერ გამოქვეყნებული მასალების შემდეგ დაიწყო ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით რომ ნაციონალური მოძრაობა არის დაფინანსებული და არა მარტო ნაციონალური მოძრაობა მასთან დაკავშირებული პოლიტიკური ძალები აი ბინძური ფულით არ არის სწორი ეხლა არ დაწყებულა საკმაოდ ხანი გავიდა იმის შემდეგ, რაც უშველებელი რაოდენობის თანხები იქნა აღმოჩენილი. ჩვენ არ გვიყვირს კრიმინალური ბიოგრაფიის მქონე ადამიანისგან, თუ ის კიდევ უფრო მძიმე დანაშაულებს იდეს, ვინაიდან ეს არის კრიმინალური მენტალიტეტი, როდესაც ჩვენ პატიობენ ძალიან მძიმე დანაშაულებს, მათ შორის შენი ქვეყნის ჩარის ძარცვას. Pactii arisor, mamiti, șen, ghibizgevero, bufro, meti, tadidi, amoraluri, dar așa uriski, ceai din nou, dar rogorșan, zustat, am procese, tangoaxac.